ჩვენ ჩამოვედით ნიუ-იორკიდან, მაგრამ ატარიდან წამოვედით და ნუ ახლა ჩინეთი არ გამოგვივლე, მაგრამ ძალიან ბევრია ფილმაში, ფილმაში. აი მოდი სანამ შემოგვიდა გადავალ. როგორია მდგომარეობა შეერთებულ შტატებში? რამე გაფრთხილებები აეროპორტში? არათარიან. ოღარი ის კარეში არის. აეროპორტში ატარში არ შემოწმებია. თბილისში შემოწმებს დამანახდეს თვალზე თამ კარგად. ესეც გამიკეთეს. თქვენ ყატარიდან ჩამოფიქრეთ, ხო? ანუ გავლით. კი ბატონო და ანუ ამოწმებ ზოგადად აჩერებენ მგზავრებს თუ ეს შერჩევითი პრინციპი? არ არის, არ არის საერთოდ მართალი ვიტყოდ. ეგეთი დაძაბულობა არ მიგზნია. მათ უკეთია ყველა ვინც აზიურ წარმოშობის არის, ყველა უკეთია თავისით. კიდევ უფრო რთული რაღაცები უკეთია, თქვენ მარტივი გიკეთია. იმას ბევრი რაღაცები აქვს. თქვენ უფრო ან თქვენ შეგაჩერეს ხოლმე რომ უნდა შეემოწმებინეთ ტემპერატურა? აკა. კი, აკ. თბილისში კი ბატონო. და რაიმე სახის ინფორმაცია თუ მოგაწოდეს საფრთხეებთან რაღაც ამბობთ? მე იქით მივაწოდე რა სხვა. აი ძალიან დიდი მადლობა.